კარგი გოგოებო, ჩვენ მზად ვართ. ნეტა კალათბურთელები რას ჩაიცვამენ? ხო, სხვათა შორის კარგია, რომ საშიშები არ ვართ, მაგრამ საყვარლები ვართ. ჩემ გარდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი, რომ ჩერლდერი ვიქნებოდი, ადრე შევუკვეთე კოსტუმი. გონი კალათბურთელები ჩვენ გამო ცოტა ეცდებიან მაინც, რომ კარგად გამოიყურებოდნენ. ტკბილეული თუ ხაფანგი? დანა? დიანა, არ გითქვამს, რომ დანა იქნებოდა წვეულებაზე. გოგოება ბოდიში, მაგრამ ვერ ავუკრძალო წვეულებაზე წამოსვლას. გოგოებო, რამე პრობლემაა? არ მინდოდა, რომ წვეულება გავამეტოვებინა. არა, დანა, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ არ შეგვაწუხო, იმიტომ რომ ეს უფროსების წვეულებაა. ნასტია, დაწყნარდი, არ შეგვაწუხებს, თავისთვის იქნება. გოგოებო, ტკბილეული თუ ხაფანგი? ვოუ, ეს საშიშია. დანა, ბოდიში, მაგრამ ბევრი ტკბილეული არ გვაქვს, მაგრამ შეგიძლია წაიღო, რაც გვაქვს ყველაფერი, აი? მადლობა, მაგრამ დავბრუნდები, ბევრი ტკბილეული მჭირდება. კარგი, ოღონდ რამდენიმე საათში დაბრუნდი. დანა, გნახავთ, ბაყაყებთან წადი, ლუზერებთან, ვირთხებთან, მგონი შენთვის ტკბილეული აქვთ. აუცილებლად ექნებათ რამე. გოგოებო, დაბრუნდები. მგონი დანა მართლა როლში შევიდა. კი, ძალიან უყვარს ჰელოვინი. გოგოებო, მგონი დროა წავიდეთ და ვაჩვენოთ ყველას ჩვენი კოსტუმები. ხო, და სხვების კოსტუმები ვნახოთ. დარწმუნებული ვარ, ჩვენსავით ბევრი არავის არ უწვალია. გოგოებო, ჩვენზე კარგები და ლამაზები რომ იყვნენ, ვნახავთ. გოგოებო, მალე ტკბილეულს ვერ მივუსწრებთ, რა საკეთებთ ამ ნეხანს? ალბათ იმიტომ მოგვიანებს, რომ ჩვენი მაკიაჟი შენსა სჯობს. ხო, შენი ზედმეტად ცოტაა. ამას არა ვიტანთ. ხო, კარგი, მაშინ ტუჩებზე წავისვამ რამეს. გოგოებო, ბაყაყების დედოფალი ვარ, ხომ ყველაზე ლამაზი ვარ. ყველა ლამაზები ვართ, სოფიის გარდა. სოფი იმედებს გვიცრუებს, შავი ცხვარივით არის. გოგოებო, ჩემზე ნუ ლაპარაკობთ, თქვენთან არსად არ წავალ იცოდეთ. ხო, მაშინ ჩვენთან ერთად წვეულებაზეც აღარ წამოხვალ, გაიგე? ნამდვილი ბაყაყები. კალათბურთელები გამოვიდნენ, შევაშინოთ? ტკბილეული ვთხოვოთ. ხო! ვა, ლუზერები მოდიან ჩვენსკენ და ბაჭიები სად არიან? როდის გამოვლენ? ამათ მე მივხედავ. და ჩვენგან რა უნდათ? ვერ ხვდები? რა თქმა უნდა, ტკბილეული. ჰელოვინზე ყველა ტკბილეულს აკროვებს და ვინც ყველაზე მეტ შეაგროვებს, გამარჯვებულია. ტკბილეული თუ ხაფანგი? მეგობრებო, მომისმინეთ, მესმის რომ პრიზი გინდათ, მაგრამ ტკბილეული მართლა არ გვაქვს. ამიტომ შეგიძლიათ წახვიდეთ. თუ ჩვენთან დაპირისპირება გინდათ. იქნებ თქვენ გინდათ, რომ ეს ჩაგარჭოთ. წავედით ზომბის სახლში. არა, მე მან დარწავალ. ხო, არც მე ძალიან მეშინია. ბებია და ბაბუა გაუმკლავდებიან. წავიდეთ და თუ ტკბილეული არ ექნებათ, შარში არიან. წავიდეთ. აი, ის მალე თორემ ვერ მოვასწრებთ. დავიღალი ამ მშიერი თინეიჯერებით. აი, ეს მშიერი თინეიჯერები რა შუაში არიან? ჰელოვინი, წვეულება. მომისმინე პიცა, მე ყველას ქრაში ვარ, შეხედე როგორი პრესი მაქვს. ნეტავ ნამდვილი იყოს. ცუდი არც ნამდვილი არ არის. კარგი, აი ეს პიცა, მენიუ მზად არის? ვცდილობთ მოვასწროთ. ცოტა დრო გვინდა, თითქმის მზადაა. შეიძლება? არა, არ შეეხო. აი ეს დაწყნარდი, ჩემი შეყვარებული არ დაგავიწყდეს. დღეს რაღაც ზედმეტად ნელები ხართ და შენ სუპერდედა. რა ხდება? ასი ხელი არ მაქვს, ესენი ნამდვილი არ არის. ცუდია რომ ასი ხელი არ გაქვს. მაინც შეგიძლია გამოიყენო. ალან, თუ გინდა აიღე ერთი ნამცხვარი. მადლობა. კარგი, საკმარისია, ახლა დატოვეთ სამზარეულო, თორე ვერაფერს ვეღარ გავაკეთებთ. ყველანი ასეთი მოუთმენლები რატო ხართ? იმიტომ რომ არავინ არაფერს აკეთებს. იანა, იქნებ მე მოგცა ეს კოსტუმი და შენ გააკეთო უკეთესად. პიცა მე მენეჯერი ვარ, არა მზარეული. არ გვეკამათოთ, უბრალოდ ჩქარა გააკეთეთ, მალე დაიწყება წვეულება. მოვიდნენ აქ და ყვირიან. ისინი ვირთხები არიან და როგორც ჩანს უკვდავი კოშჩეიც დაიჭირეს. მომისმინე ალან, შენი პირადი დღეურიდან გავიგე, რომ გინდა რომ ჩემი ადგილი დაიკავო და იცოდე რომ ამ სკოლაში მხოლოდ ერთი მასკოტია და იქ მე ვარ. ალან, რა პირადი დღიური, რაზე ლაპარაკობს? მასკოტ რა ხდება? გოგოებო, არაფერი, უბრალოდ ალანს ვუხსნიდი, რომ მასკოტი ვერასდროს ვერ გახდება. ჩვენ არ ვიცით რა ხდება. ვირთხებო, საქმე ისაა, რომ ჩვენ ალანის პირადი დღიური წავიკითხეთ. ვიცით, რომ ეს ძალიან ცუდი საქციელია, მაგრამ იცით რა ეწერა? გავიგეთ, რომ ალანი ტყუილად კი არ მოვიდა ჩვენ სკოლაში, უნდა რომ მასკოტი გახდეს. ალან, მასკოტი ვერასდროს გახდები, ერთი მასკოტი ყავს და ის შენ წინ დგას. მოიცადე, ჩემი პირადი დღეული წაიკითხეთ. ბანი, წვეულების შემდეგ სერიოზულად ვილაპარაკებთ. ხო, გაიგეთ?
კარგი, ვილაპარაკოთ, მაგრამ ახლა არ ვიჩხუბოთ და ხასიათი არ გავაფუჭოთ. ვირთხებო, ტკბილეული თუ ხრიკი? ჩვენ არანაირი ტკბილეული არ გვაქვს ბანისთვის. ალან, წავედით. მასკოთ, ხომ გითხარით, რომ ჰელოვინის შემდეგ გავუმკლავდებოდით? ბოდიში გოგოებო, მეც ვეღარ გავუწელი. უბრალოდ მინდოდა დამემტკიცებინა, რომ აქ ერთ-ერთი მასკოტი ვარ. კარგი, ტკბილეული კიდევ არ გვაქვს, ვერ მოვიგებთ ამ შეჯიბრს. გოგოებო, წავიდეთ და მოვიპოვოთ ტკბილეული. ხო, წამო, მასკოთ, მოდი ხარ? ბავშვებო, აღნიშნავთ და საჭმელი გავაკეთე ბროკოლის გარეშე. ვა, საჭმელი. ჰეი, არ შეეხო, იქნებ სტუმრები მოვიდნენ. სალინა, ვინ სტუმრები? მათხოვრები, რომლებიც ტკბილეულს ითხოვენ, ჩვენ არავის არ შემოუშვებთ და ტკბილეულიც არ გვაქვს. ხო, სალინამ ყველაფერი შეჭამა. ზუგ, არ ვიტყვი, ვინ შეჭამა ყველაზე მეტი. ზუგ, ძალიან ბევრ ტკბილეულსაც ნუ შეჭამ, თორე ხო იცი, კბილებს დაკარგავ. არა, ისევ აქ არის, ხედავ? კარგი, ხო, ვიხუმრე. ტკბილეული თუ ხრიკი? ტკბილეული თუ ხრიკი? აი, მათხოვრებიც მოვიდნენ. ხომ ვთქვი, რომ სტუმრები გვეყოლებოდა? სამწუხაროდ ტკბილეული აღარ გვაქვს, გუშინ ყველაფერი შევჭამე. ხუმრობთ, ვერ გავიმარჯვებთ. ხომ იცოდით, რომ დღეს იყო წვეულება, რატომ არ მოამზადეთ ტკბილეული? ჩვენ ამ სახლში მხოლოდ ბროკოლი გვაქვს. ტკბილეული ვიყიდეთ, მაგრამ ზუგმა შეჭამა. წუხარ. ბავშვებო, მოდით არ გეწყინოთ და არ წახვიდეთ. შეგიძლიათ მიირთვათ. ხო, მე და ზალინამ გავაკეთეთ. ჩვენ ტკბილეული გვინდოდა. გამატარეთ. შეიძლება ეს ბანანი შოკოლადით. რა საყვარელი წყულია. ბებია, ბაბუა, დასხედით. რა თქმა უნდა, მიირთვით. მადლობა. გაჩერდით. არავით არის ბანანი. შეჯიბრი უნდა მოვიგოთ, წავედით. მოიცა, კონკურსი ტარდება? ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა. და ჩვენ როდის შევჭამთ? მოგვიანებით. კარგი, მე კბილებს გავიხეხავ. მეგობრებო, მგონი პაჭიები გაგვირბია. ხო, ჩვენი კოსტუმები არც კი უნახავთ. მოიცა, მათი მესვის, მგონი მოდიან. ალათურთელებო, ასე ცუდად რატომ გამოეწყვეთ? ხო, საერთოდ ვერ გაგვაკვირვეთ. მოიცა, სულში რას გულისხმობ, ვერ ხედავ როგორ გამოიყურები. და მე შემიძლია საერთოდ ყველაფერი გავჩრა, რაც ხელში მომხდება. გოგოებო, საოცრად გამოიყურებით. მადლობა კალათბურთელებო, ვიცით. სხვათა შორის გინდათ ითამაშოთ პუტკუნა კურდღელი? ხო, უნდა მოვიგოთ ეს შეჯიბრი, რომ შემდეგ პრიზი მივიღოთ. რა მაგარია. კალათბურთელებო, იცოდით რომ ალანს ჩემი ადგილის დაკავება უნდა. იციან, ჩვენთან ერთად წაიკითხეს დღიური. ვა, ამ სუქანი ბაჭია კარგი სახელია. მოდით ვითამაშოთ. გოგოებო, პრიზს ჩვენ ავიღებთ და მერე თქვენ მოგცემთ. თქვენთვის ყველაფერს გავაკეთებთ. ბიჭებო, ეჭვიც არ გვეპარება. ჩვენნაირი გოგონებისთვის ყველაფერს გააკეთებს. კარგი, მალე დაიწყება შეჯიბრი და შემდეგ წვეულება. ტკბილეული თუ ხუმრობა? ბიჭებო, ჩვენ არ გვაქვს ტკბილეული, წადით, სხვებს კითხეთ. ხო, და შემდეგ ჩვენ მოგვეცით ეგ ტკბილეული, რომ მოვიგოთ პრიზი. გვიანია, ტკბილეულს ვეღარ ვიშოვით. არა უშოვს, ამ პრიზს ჩვენ მაინც მოვიგებთ. კარგი, მაიკ, სახლი მზად არის წვეულებისთვის, ძალიან კარგად ვიმუშავეთ, ჩემო მეფეო. ხო, ჩემო დედოფალო. მაიკ, დედოფალი არ ვარ, გველი ვარ. კარგი. ტკბილეული თუ ხრიკი? ტკბილეული თუ ხრიკი? მასწავლებელო მაიკ, ტკბილეული თუ ხრიკი? მეგობრებო, მაგარი კოსტუმებია. ბავშვებო, კალათები რატომ არ გაქვთ? ხომ კამპეტები არ გაქვთ? ხომ იცით, რომ შეჯიბრი გვაქვს? ზომბის სახლში ვიყავით, მაგრამ არ ჰქონდათ ტკბილეული. ან ჰქონდათ და უბრალოდ კარი მოგვიხურეს. კალათბურთელებსაც ვკითხეთ და ყურადღება არ მოგვაქციეს. მეგობრებო, არა უშოვს, დღეს ძალიან ბევრი კონკურსი გვექნება და საერთოდ ყველა გაიმარჯვებს. მაგრამ კამფეტების პრიზს ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ არ გაქვთ კამფეტები. და საიდან უნდა ავიღოთ, არავის არ აქვს. და ჩვენ ბებია ბაბუას ტკბილეული არ გვაქვს. კოსტა ძუნწი არის, ერთი ტკბილეულის არ მოგცა. არა დაიცოდა, რომ მაგის გამო მივიდიოდით. თან ზომბის ფორმაში ვიყავი. და ჩემი ყველა საშინია, იმიტომ რომ კრიმინალი ვარ. კარგი, მალე დაიწყება შეჯიბრებები. მოემზადეთ. მეგობრებო, ბევრი კონკურსები გვაქვს, ყველანი გაერთობით. ჩვენ ვერთობით. დღეს ვიღაცას შეშინდება. გონიათ რომ საშიშები ხართ? ძალიან კარგი, მაშინ მოემზადეთ, იმიტომ რომ ძალიან მალე დაიწყება წვეულება. გაიგონეთ დედოფალმა რა თქვა? მაიკ, დედოფალი არ ვარ, გველი ვარ, გველი. კარგი, ხო, ეგ გასაგებია. ბლონდი, რატომ არ მივდივართ? მალე დაიწყება წვეულება. ყველა ელოდება თავის დედოფალს. ბლონდი, ეგ შენი წარმოსახვაა. არა, მე ბაყაყების დედოფალი ვარ. ყველაფერს გამოვტოვებთ. ან ყველაფერს შეჭამენ და ჩვენ საჭმელი აღარ დაგვრჩება. წვეულება 20 წუთში იწყება და ჩვენ 15 წუთით დავაგვიანებთ. გასაგებია? მაგარია. ბაყაყების დედოფალს ხომ უნდა მოვუსმინოთ. გამარჯობა ბაყაყებო. ტკბილეული თუ ხრიკი? ვაიმე, ეს საშიში ადამიანი ვინ არის? მე მკვდარი პატარძალი ვარ, ამიტომ ტკბილეული თუ ხრიკი?
ვაუ, მოდით მივცეთ კამფეტი, თორე გვიკბენს. მითხარი, აბა, რამდენი კამფეტი გაქვს? აი? ვაუ, რა ამბავია? მადლობა, აღარ შეგაწუხებთ. თლიანი კალათასავსე აქვს. ჯანდაბანუ ის მოიგებს პრიზს? არა, ჩვენ მოვიგებთ პრიზს, იმიტომ რომ მე დედოფალი ვარ. შეწყვიტე ამის თქმა, გავიგეთ უკვე. ბავშვებო, წვეულება მალე დაიწყება, მაგრამ ჯერ შეჯიბრი. მეგობრებო, ყველანი ძალიან კარგად გამოიყურებით. უნდა დავიწყოთ, მაგრამ ვიღაცას ვერ ვხედავ. ხო, კომერციებს ვერ ხედავ. ხო, ყოველთვის უნდა დაგველოდოთ, იმიტომ რომ დედოფლები ვართ. ხო, დედოფალო ბაყაყებო. კოსტუმები რატომ არ ჩაიცვეს? იმიტომ გოგოებო, რომ ვერ ხედავთ, ბაყაყების დედოფლები არიან. მოგენატრეთ, მზად ვართ შეჯიბრისთვის. პირველ რიგში უნდა გადავცეთ საჩუქარი იმას, ვისაც ყველაზე მეტი კამფეტი აქვს. აბა, ვინ არის ასეთი ადამიანი? არავინ. მე მაქვს ყველაზე მეტი. განა, ეს როგორ გააკეთე? უნდა იცოდე ადგილები. ყოჩვენი, აბა რამდენი გაქვს? ვოუ, ძალიან ბევრია, ყოჩაღ. აი შენი პრიზი. და ახლა შეჯიბრებები დავიწყოთ. პირველი შეჯიბრი. სუქანი ბაჭია. მე ყველაფერს ვიზამ, რომ სკოლიდან მოგაშორო. ვერ შეძლებ. მოკლედ, ჩემპიონატში პირველები იქნებიან. ბანი იქნება პირველი. კარგით, მოდი წესებს ავხსნი. კნოპა და მე ზეფირებს შევჭამთ, ოღონდ არ უნდა გადავყლაპოთ და უნდა ვთქვათ ჩაბი ბანი, რომელიც ვერ იტყვის, ის წააგებს. კარგი, დავიწყოთ? ჩაბი ბანი. ჩაბი ბანი. მე ვარდებო. ჩამოვანი. მე შევჭამე. წავაგე? ხო, კნოპა, წააგე. და მე გავიმორჩევ. 1 2 3 დავიწყოთ. დავიწყეთ. ბანი, ბანი, ბანი. ჩაბი ბანი. ჩაბი ბანი. არ დაღეჭო. ჩაბი. და გამარჯვებულია ნასტია. კარგი, ნასტიამ გაიმარჯვა და შემდეგი იქნება ჩვენი ექთანი და კრიმინალი. გოგოებო, დაიწყეთ. დასხედით. 1 1 2 3 3 მიდით. ჩაბი ბანი. ჯულისთვის მარტივია. მიდი ჯული. ჩაბი ბანი. მიდი მერი, მიდი. აბა. ჩაბი ბანი. მერი, მიდი. მერისთვის მარტივია. ჩაბი ბანი. და გამარჯვებულია მერი. ახლა ბაყაყების დედოფალი. ბაყაყები, ჩვენ მაინც უკეთესები ვართ. 1 2 3 ჩაბი ბანი. ჩაბი ბანი. არასწორად ისმის. ჩაბი ბანი.
და გაიმარჯვა მეგობრებო ჩვენ ვარ შემდეგი ალანი მიბალეშიკებს საინტერესოა რომელი გაიმარჯვებს 1 2 3 დაიწყეთ ჩაბიბონი ჩანქის ამბობენ არასწორად ისმის ისე მეგობრობამ? არა, ლეილას შეხედე. ლოყებში სწორია. და გამარჯვებულია ლეილა. ოჩახ ბავშვებო, თითქოს მიეჩვიეთ უკვე ჩაბიბანის. კარგი, ვინ არის შემდეგი? ჩვენ. 1 2 3 მიდით I won't stop, no, I won't stop. Chobiboni, I'm so handsome. Sulesa. Calling Carmine's with my Benz, I'm so fancy. No romancing. Got my baby and she make you vanish. No time to play, got book dates. ბოლო შანსი გაქვთ. ეცადეთ უკეთესად გამოიყენოთ. ლოყებისკენ, ლოყებში ჩატენეთ. აბა, 1 2 3. ერთ-ერთმა ვერ გაიმარჯვა. ფეხბურთელებო, რა სუსტები ხართ? ჩვენ. 1 2 3. ჩავიბონი. ვინ გაიმართავს კნოპა შენი აზრით? ჩაბუბონი. მე მგონია კარინა, მეც ეგრე მგონია. ჩაბუბონი. ვაუ, რამდენი ჭამა! ჩაბუბონი. Offense, no defense, still strong, no weakness. Used to say I wouldn't beat this, now they wish they could beat this. Table set, not tables turn. გამარჯვებულია კარინა. ფინა ყველაზე მაგარი მე. ვინ იქნება შემდეგი? მოგესალმებით, ჩვენს გვინდა მონაწილეობის მიღება. კარგი, ბაყაყების დედოფლებო, მზად ხართ? მზად ვართ. 1 2 3. ჩაბიბონი. მალე, ჩაბიბონი. ვინ დანებდება პირველი? ჩაბიბონი. შენ თქვი? მაშინ გამარჯვებულია სტელა. რადგან ზომბებიც აქ არიან, შემდეგი იქნებიან ზალინა და პიცა. მე გავიმარჯვებ, ნახავთ. 1 2 3 დაიწყეთ. ჩაბიბონი. ჩაბიბონი. გონი ზალინა იმარჯვებს. პიცა, მიდი. და გამარჯვებულია ზალინა. ოჯახ გოგოებო, კარგად ითამაშეთ. მოკლედ, სუკანი ბაჭია დასრულებულია. ახლა კი ბიჭების კონკურსი იწყება.
კალათბურთელებო, წარმატებები. ორი ბიჭი მოდით და იჭიდავეთ. აბა ვინ იქნება ყველაზე ძლიერი? ჩვენ. მიდით კალათბურთელებო, რამე გვაჩვენეთ. 1 2 3 ისმაილ, ამას არ ველოდი, სუსტი ხარ? ვაუ! არა, უბრალოდ ცუდი მაგიდა იყო. ხელი მეტკინა. კარგი, წავიდეთ. 1 2 3 არა, არ დამთავრებულა. ტიმურ კალათბურთელებო, ყოჩაღ ძალიან კარგია. შემდეგი ბებია და ბაბუა. შეუძლიათ ერთმანეთს შეეჭიდონ? ჩვენ ბიჭები ვართ. 1 2 3 მიდი ბროვასტი. ხდება ხოლმე, ყოჩაღ ბროვასტი. რა თქმა უნდა, ბაბუა უფრო ძლიერია, ვიდრე ბებია, არა? შემდეგი ვინ არის? აბა ვინ არის? ზოგ წამო. 1 2 3 კოსტა, ეს რა იყო? უბრალოდ მოვაგებინე. კოსტა, ნუ იტყვევი. კარგი, ახლა ჩვენი ჯერია. წამო, შიშარა. შიშარა არ ვარ. მე გავიმარჯვებ. ნახოთ. მასკოტ 1 2 3 მასკოტ გაგიმართლა. მასკოტმა სადა? აბა მე ვინდა მიპირისპირდება. მე მოდი, წამო. 1 2 3 აის არ შეიძლება, ხელი აწია. მოდი შიშარა მარცხენად იქნოთ. 1 2 3 აის ბავშვებო, შემდეგი შეჯიბრისთვის უნდა დასხდეთ. შეჯიბრს ქვია ქუდი. სიმართლის ქუდი. საინტერესოა. ბავშვებო, ქუდი უნდა გადასცეთ ერთმანეთს, მაგრამ მაშინ, როცა ჩემი ზარი დარეკავს, ვისაც იმ დროს ქუდი ეჭირება. უპასუხებ საინტერესო შეკითხვას. ჯანდაბა გოგოებო, არ ვარ მზად რომ შეკითხვას უპასუხო. არც ჩვენ. ხოდე ჩქარა გადავცეთ მაშინ ეს ქუდი. კარგი, ბები, ერთი დავიწყოთ. 1 2 3 დიანა, დავინახეთ, რომ ქუდი შენს ხელში იყო. დიანას დაუბრუნეთ ქუდი. გამომართვი დიანა. კარგი, მაგარია, ველოდები შეკითხვას. აბა გისმენთ. კარგით, ვის უნდა რომ დიანას კითხვა დაუსვას? მე მინდოდა ყოველთვის რომ დიანასთვის რაღაც მეკითხა. ვიცოდი რომ მას ენდომებოდა. კარგი, სმაილ, გისმენ. დიანა, ჩვენ როცა დავშორდით, მაგ დროს თან სხვა ბიჭებს ელაპარაკებოდი. სიმართლეს ვიტყვი, დასამალი არაფერი მაქვს. კი, სმაილ, სხვა ბიჭებს უელაპარაკებოდით. ხო, რაღაც აპლიკაციაში და WhatsApp-ზე. ხო, ასეც ვფიქრობდი, მაგრამ მადლობა სიმართლისთვის.
კარგი ქუდი საწყის მდგომარეობაში. მიდით. ვინ დაუსვავს ტომას კითხვას? შეიძლება მე? ტომას, ჯულისთან სერიოზულად ხარ? კი, ვარ. ძალიან სერიოზულად ვაკოცეთ კიდეც. ტომას, მადლობა სიმართლისთვის. კარინა, არ გეწყინოს. ქუდი სტარტზე. ქუდმა აისი აირჩია, ვინ დაუსვამს? ალბათ პიცა. აის, როცა გავიზრდებით, ჩემზე დაქორწინდები? 100%-ით. ქუდი პოზიციაში. მალე. ზაკ, აბას აქვს შეეკითხება. მასწავლებელო მაიკ მწვრთნელოები შეიძლება მე? ნასტია, სერიოზულად? ხო, დიანა, ძალიან მინდა რომ ზაკს რაღაც საინტერესო კითხო. კარგი, საინტერესო, მიდი კითხე. მიდი ნასტია, ვიცი შენი შეკითხვა რაც იქნება, დაგიბრუნდები თუ არა. არა, ზაკ, სხვა შეკითხვა. ადამიანი ხარ? თუ ზომბი? ამ შეკითხვას არ უპასუხებთ. მოკლედ ნასტია, შენ როცა მოკოცე ადამიანი გავხდი, მაგრამ მე სხვაობა მოკოცა. ხო, ზომბა. მოიცადე ზაკ, ანუ ეს გრიმი არ არის და მართლა ზომბი ხარ? ზაკ, რატომ უპასუხე? კარგი, აქ დაძაბულობას გრძნობ, მოდი დავამთავროთ ეს და დავიწყოთ წვეულება. ბავშვებო, იმედი მაქვს ამ ჰელოვინს ძალიან მხიარულად და საშიშად გაატარებთ. კარგი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭერეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. კარგად! გოგოებო, აბა როგორ ხართ? კარგად.